გესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ ვახო და დღეს მეგობრებო დაგიბრუნდით ახალ ვიდეოთი და ვიღებთ ვლოგს მეგობრებო. მოკლედ ციხეში მივდივართ რა. მოკლედ წავალთ და დაგიბრუნდით რა. და მოკლედ მეგობრებო მოვედით და ეხლა რავი გადავიღებთ რა რაღაცებს და რა ვიცი ნახავთ რა. კაი დაგიბრუნდებით. კარგით მეგობრებო, ეხლა მოვედით გორის არ გამომაშინე რა. გორის ციხეში მოვედით. კიდე. მოვედით და აი სად უნდა ავიდეთ განახეთ. აი იქ უნდა ავიდეთ მეგობრებო. აი მეგობრებო. აი ასეთი მაგარი რაღაცებია. აი აქ და კიდევ უფრო უკეთეს რაღაცებს დაგათვალიერებთ ეხლა. აი აქ აი ასეთ მაგარ ადგილას ვართ. ექსკურსიაზე მოკლედ და მგონი კაი ვლოგი გამოდის რა. აი დაგიბრუნდებით რამე ახალი რო იქნება. ამოვედით მეგობრებო, ცოტა ქარია, არ ვიცი, ჯერ ხვა. ძალიან ქარია მეგობრებო, სულ მაღლა ამოვედით რა. ხო და ძალიან მაგარია რა. რა გაჩვენებთ ყველაფერს რა, ხედებია და რაღაცეები რა. მეგობრებო მოვედით დედათა მონასტერში და მერე იმას რა ქვია? გამომაჩინე, კარგი გამომაჩინე. რამე თუ რა ჩემ რამე თუ იქნება კიდე გადავიღებ აბა მეგობრებო, თქვენ გამოიწერეთ სახელი და ლაიქით ვიდეო და კარ პარკინგსაც მალე დავდებ. აი დაგიბრუნდებით. კარგით მეგობრებო, მოვედით უფლის ციხეში. გამომაჩინე ვახო. უფლის ციხეში მოვედით მეგობრებო. აი ეს ჩემი კლასელები. მიცნობდეთ მე ნიკო შახურციძის. ნიკა მიქაძეს იმ. იცა. ეგენი არა მოკლედ უფლის ციხეში მოვედით და რა რაც შეგვხდება დაგათვალიერებიებთ რა, ეხა ჯერ შევედით რა, შესულები ვართ და ჯერ არ ავსულვართ რა ზევით და როცა ვალთ დაგიბრუნდებით. მოკლედ დაგიბრუნდით მეგობრებო, უკვე საღამოა, აწი მივდივართ სახლებში. ჩვენი ვლოგი დასასრულს მიუახლოვდა და იმედია კარგი გამოვიდა და ანუ წესიერად ეხა მოკლედ ესა ვასრულებთ რა. ხო და ქართლის ციხეში ვართ ეხა. ავედით იქ, ვიდეოს გადაღება ვერ მოვახერხე, იმიტომ რომ რა ვიცი, გადასავარდები და რაღაცეები იყო, საშიში ადგილი იყო და მაგიტომაც ვერ მოვახერხე რა. ეხა დაგანახებთ სად ვიყავი ასული რა. აი მეგობრებო, იქ ვიყავით, ის ეკლესია როა, იქ ვიყავით ასული რა. და კაი მეგობრებო, მე ამით დაგემშვიდობებით, აგეთ ჩემთან ერთად არის ჩემი კლასელი ნიკუშა ხურციძე. ნამდვილი ქუთაისელი. ხო. გამოიწერეთ მეგობრებო არხი და დაალაიქეთ ვიდეო და მე შეგხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ხო, კიდე ქარ პარკინგის ვიდეოები მალე დაიდება, უბრალოდ იმიტომ დამაგვიანდა დადება, რომ რაღაც ხარვაზი ქონდა ქარ პარკინგს რა. მართალია ეხა ვერ მოახერხე კაი რაღაცების გადაღება, მაგრამ არა უშავს. არა უშავს, შემდეგში გადავიღებ რა. დახვამდის.